რამდენიმე დღის წინ ძალიან ბევრმა თქვენგანმა იხილა ვიდეო კადრები, როგორ აყენებს შეურაცხყოფას თბილისში მყოფი რუსეთის მოქალაქე ქართველებს. ეს პირი, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებამ უპრობლემო და უკონტროლოდ შემოუშვა საზღვარზე, აღმოჩნდა პუტინის გარემოცვის ოლიგარქის ალექსანდრ კოპილკოვის შვილი. პაվել კოპილკოვი. ის პოლიციამ მხოლოდ რამდენიმე საათით დააკავა, მოათავსა ცხეთის იზოლატორში და რამდენიმე საათშივე გაათავისუფლა გასაგები მიზეზების გამო. პაվել კოპილკოვის ოლიგარქი მამა პირდაპირ კავშირშია რუსულ სამხედრო ინდუსტრიასთან, კავშირშია რუსულ სამხედრო დაფინანსებასთან სირიაში, ყირიმსა და ახლა უკრაინის ომში. მის ოჯახს მოხვეჭილი აქვს უზარმაზარი ქონება რუსეთის არმიასთან გაფორმებული კონტრაქტების და დღეს ეს ოჯახი ცხოვრობს თბილისში. რუსი ოლიგარქი ალექსანდრ კოპილკოვი არის გასამხედროებული ორგანიზაციის ბოевое братствоს სპონსორი. ორგანიზაციის, რომელიც პირდაპირ იყო ჩართული ყირიმის ოკუპაციასა და მარიუპოლის ალყის ორგანიზებაში. ის არის უშუალო პარტნიორი პუტინის უახლოესი გარემოცვის ყველაზე გავლენიანი ოლიგარქების, ალიშერ უსმანოვის და იგორ სეჩინის, რომლებზეც უკრაინაში ომის პირობებში ერთ-ერთ პირველებზე გავრცელდა საერთაშორისო დასავლური სანქციები. კოპილკოვი, ვისი ოჯახიც თბილისში ცხოვრობს, რამზან კადიროვთან დაახლოებული პირია და აქვს პირდაპირი საქმიანი კავშირები ათეულობით სანქცირებულ პირთან. აი ასე მუშაობს დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. თვალს ხუჭავს რეალურ საფრთხეზე და ტერორიზმის, უკრაინაში ტერორიზმის სპონსორებს უშვებს საქართველოში და აცხოვრებს თბილისში. და აი ამ კონკრეტული მხოლოდ ერთი ფაქტიდან გამომდინარე, მხოლოდ ვინმეს სჯერა, რომ მსგავსი რუსეთის მოქალაქეები პუტინის რეჟიმს გამოურბიან რუსეთიდან საქართველოში და მათ ომი არ უნდათ. მე მოუწოდებ ხელისუფლებას კონკრეტული აი ამ რუსი ოლიგარქის თაობაზე, მისი ოჯახის წევრების თაობაზე, რომლებიც დღეს ვიდრე ვსაუბრობ ცხოვრობენ თბილისში, გააკეთოს რაც შეიძლება სწრაფად განმარტებითი განცხადება, მიუხედავად იმისა, რომ მათი პოზიცია ცნობილია საერთაშორისო საზოგადოებისთვის, ისინი გვერდს ვერ აუვლიან განმარტებას, გააკეთოს განმარტება ქართული საზოგადოებისთვის, უკრაინული საზოგადოებისთვის და საერთაშორისო საზოგადოებისთვის. როგორ ხდება, რომ რუსი ოლიგარქის ოჯახის წევრები დღეს თბილისში ცხოვრობენ, იმ ოლიგარქის ოჯახის წევრები, რომლებიც აფინანსებენ ტერორიზმს უკრაინაში. აი სწორედ აი ესეთი ფაქტები აფუჭებს კიდევ უფრო ურთიერთობას საქართველოსა და უკრაინის ხელისუფლებებს შორის. ამიტომ დღეს, იმედია დღის ბოლომდე ხელისუფლება, განსაკუთრებით ბატონი გომელაური გამოგზავნდება და გააკეთებს განცხადებას ან აღიარებს, რომ ისინი თავიდან ბოლომდე არიან დეკლარირებულად არც უკვე რუსეთის კონტროლის ქვეშ, ან გასცეს პასუხი საერთაშორისო საზოგადოებას ბრიუსელში, სტრასბურგში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და საქართველოში და უკრაინაში პირველ რიგში.